სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ამ წუთებში ბრიფინგი იწყება, პირდაპირ ეთერში ვრთავთ უწყებას. გამარჯობა, მოგესალმებით. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ ბოლო დღენახევრის განმავლობაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ჩატარებული რამდენიმე ღონისძიების შედეგად 13 სხვადასხვა სისხლსამართლის საქმეზე დაკავებული და პასუხისმგებაში მიცემულია 29 პირი. პირველ რიგში მოგიყვებით იმ ღონისძიების შესახებ, რომელიც კონტრდაზვერვისა და სპეციალური ოპერაციების დეპარტამენტის თანამშრომლებმა ერთობლივად ჩაატარეს. ოპერატიული ინფორმაციის დამუშავების შედეგად ბირთვული და რადიოაქტიური ნივთიერების უკანონო შეძენის მცდელობისას ქუთაისში უცხო ქვეყნის 2 მოქალაქეა დაკავებული, რომლებიც გეგმავდნენ ბირთვული მასალა ურანისა და რადიოაქტიური ნივთიერება ცეზიუმ 127-ის უკანონო შეძენას $3 მილიონ დოლარად და მის უკანონო ტრანსპორტირებას სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე. დანაშაულებრივი გეგმის განსახორციელებლად უცხო ქვეყნის მოქალაქეები ბოლო კვირების განმავლობაში პერმანენტულად ჩამოდიოდნენ საქართველოში და აქტიურად იყვნენ დაკავებული ბირთვული მასალისა და რადიოაქტიური ნივთიერების შეძენა ტრანსპორტირებისთვის ხელსაღრელი პირობების შესაქმნელად. საზოგადოებას განვუმარტავთ, რომ როგორც წესი ზემოთ აღნიშნული ნივთიერებები გამოიყენება სხვადასხვა დანაშაულებრივი, მათ შორის ტერორისტული მიზნებისთვის. გამოძიება სისხლსამართლის კოდექსის 19-130 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. პარალელურ რეჟიმში ჩატარებული რამდენიმე ანტიკორუფციული ღონისძიების შედეგად ხე-ტყის უკანონო მოპოვების, სამსახურებრივი გულგრილობისა და სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტებზე პასუხისმგებაში მიეცა 12 პირი. მათ შორისაა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს SSVP ეროვნული სატყეო სააგენტოს იმერეთის სატყეო სამსახურის ყოფილი თანამშრომლები. ასევე მარტვილი სატყეო უბნის წარმომადგენელი ამავე მუნიციპალიტეტში მცხოვრები 2 პირი და მსგავსი საქმე უკავშირდება ვანის მუნიციპალიტეტს, სადაც სამსახურებრივი სიყალბის, ყალბი ოფიციალური დოკუმენტების დამზადება, გამოყენებისა და მერქნიანი მცენარეების უკანონოდ გაჩეხვის ფაქტებზე ბრალდება 3 პირს წარედგინა. ასევე ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ქრთამის აღების ფაქტებზე ბათუმსა და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში 2 პირი დააკავეს. ბათუმის შემთხვევა ეხება შპს სანდასუფთავების ერთ-ერთი სამსახურის უფროსის მიერ აღნიშნული შპს-ს ბალანსზე რიცხული სატვირთო ავტომანქანებით სამშენებლო ნარჩენების გატანის სანაცვლოდ ქრთამის აღებას, ხოლო ლაგოდეხის შემთხვევაში მერის წარმომადგენელმა სოფელ კაბალში ქრთამის სანაცვლოდ მოქალაქეს თავიდან აარიდა სასამართლოს მიერ დანიშნული საჯელი საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა. 5 ადამიანი მიეცა პასუხისმგებაში მშენებლობის კოეფიციენტის უკანონოდ გაზრდისა და უნებართო მშენებლობის ფაქტებზე, ეგრეთ წოდებული K2 კოეფიციენტებთან დაკავშირებით. სახელმწიფოს კუთვნილი მიწების კერძო საკუთრებაში უკანონოდ რეგისტრაციის ფაქტებზე პასუხისმგებაში მიეცა 6 პირი. ხოლო სატენდერო პირობების ხელოვნურად მორგების, სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით თანხების თაღლითურად დაუფლების და სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტებზე სისხლისამართლებრივი პასუხისმგება 2 მოქალაქეს მოუწია. როგორც ხედავთ, მიუხედავად ბოლო თვეების განმავლობაში კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის უპრეცედენტო მასშტაბისა, კვლავ სერიოზულ გამოწვევად რჩება ეგრეთ წოდებული შუარგოლის კორუფცია, რასთან შეგუებასაც ბუნებრივია არ ვაპირებთ, ამიტომ პირველი მოუწოდებთ ყველა მოქალაქეს, ვისაც კი რაიმე შეხება ექნება მსგავს საკითხებთან, ითანამშრომლონ საგამოძიებო ორგანოებთან და მოგვაწოდონ შესაბამისი ინფორმაცია. მეორე, ადამიანებს, რომლებსაც ჯერ კიდევ უჩნდება სურვილი თავისი მდგომარეობა ბოროტად მატერიალური უპირატესობისთვის გამოიყენონ, ვაფრთხილებთ, რომ კანონის დარღვევის ნებისმიერი ფაქტი იქნება გამოვლენილი და მას მოყვება შესაბამისი მკაცრი სამართლებრივი რეაგირება. თამამად შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დღევანდელი რესურსი აბსოლუტურად განსხვავებულია. ბოლო თვეების განმავლობაში გატარებული შიდა რეფორმების, საკადრო ცვლილებების, მატერიალურ-ტექნიკური რესურსების გაუმჯობესების ხარჯზე თვისებრივად გაძლიერდა უწყების შესაძლებლობები. შემოსული
დამუშავებული და რეალიზებული ოპერატიული ინფორმაციის მოცულობა მხოლოდ 9 წლის განმავლობაში დაახლოებით 24 ჯერ არის გაზრდილი, რაც მიუთითებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანალიტიკური და ოპერატიული შესაძლებლობების იმგვარ გაძლიერებაზე, რომ ჩვენ სამსახურს ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე შეუძლია როგორც კორუფციასთან შეურიგებელი და შედეგიანი ბრძოლა, ასევე ქვეყნის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული სხვა პრევენციული ზომების მაღალი ხარისხით უზრუნველყოფა. მადლობა ყურადღებისთვის.